დაიცავი სიტყვის თავისუფლება, სოლიდარობა, რუსთავი ორსამ ლოზუნგებით საკონსტიტუციო სასამართლოს წინ არასამთავრობო ორგანიზაცია ახალგაზრდული ინიციატივა მომავალი საქართველოსთვის წევრებმა და ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებმა აქცია გამართეს. ირაკლი თავარქილაძის განცხადებით მოსამართლე თამაზ ურთმელიძემ ფეხქვეშ გათელა საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოს განაჩენი. მისი აზრით დღეს მიმდინარე პროცესები არ ეხება მხოლოდ რუსთავი ორს, საფრთხე ემუქრება ქვეყნის ბედს და საქართველოს ევროინტეგრაციას. საკონსტიტუციო სასამართლოს წინ შეკრებილთა განცხადებით აქცია სოციალურ ქსელში დაიგეგმა. ძალიან ცოტა ვართ, მაგრამ პატარა ქალაქისთვის მართლა ბევრი ვართ, შეიძლება ეს არა მარტო ისტორია ჩვენ. უშინდელმა განვითარებულმა მოვლენებმა აჩვენა, რომ კონსტიტუცია ფეხქვეშ გაითელა, სიტყვის თავისუფლებას უკვე საქართველოში რეალური საფრთხე ექნება. რა თქმა უნდა, სოლიდარობას უცხადებთ რუსთავი ორს და რა თქმა უნდა, ვგმოვთ ამ ყველაფერს, რადგანაც მიუღებელია დემოკრატიულ საზოგადოებაში ასეთი პროცესები ვითარდებოდეს. ჩვენ შემოვერთებით დღევანდელ საპროტესტო აქციას, რომელიც სამოქალაქო საზოგადოების, სამოქალაქო სექტორის მიერ იქნა ორგანიზებული. დღეს ზღვარი გადის ქვეყნის თავისუფლებაზე, დღეს ქვეყნის ევროპულ მიმართულებაზე და ფიქრობთ, ესეთი გადაწყვეტილებები, მედია საშუალებების ესეთი განადგურება და ესეთი დახურვა ხელს ვერ შეუწყობს ჩვენი ქვეყნის ევროინტეგრაციას, ევროპულ და ევროატლანტიკულ ინტეგრაციას და რეალურად ეს კიდევ ერთი ნაბიჯი იქნება დიდი რუსეთისაკენ.